საღამო მშვიდობისა. თქვენ უყურებთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. ოზურგეთის საოლქო კომისია მუშაობას დატვირთვით შეუდგა. ბავშვები პოლიტიკაში. დისკუსია დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში. მინიფეხბურთში ეროვნული გმირის ზაზა დამენიას ხსოვნის ტურნირში მუნიციპალიტეტის გუნდები აქტიურად ჩაებნენ. საპრეზიდენტო არჩევნებამდე 33 დღე დარჩა. საოლქო საარჩევნო კომისია ბარათების დარიგებას 27 სექტემბრიდან დაიწყებს. ოზურგეთის ნომერ მე-60 საარჩევნო ოლქი აქტიურ მუშაობას რამდენიმე კვირაა შეუდგა. ოლქის თავმჯდომარის ზვია თენიაშვილი პერიოდულად სხვადასხვა საერთაშორისო თუ ადგილობრივი ორგანიზაციების წარმომადგენლებს ხვდება და საქმიანობის არეალს აცნობს. ზვია თენიაშვილი საარჩევნო უბნების მუშაობასაც ეცნობა. ოლქის თავმჯდომარე დღეს ნომერ მე-5 საარჩევნო უბანს ეწვია და კომისიის წევრებთან ერთად ამორჩეულთა სიებს გაეცნო. ყველა საარჩევნო უბანი 27 სექტემბრიდან დაიწყებს ამომრჩეველთა ბარათების დარიგებას, რომელიც პროცესის გაგრძელდება 7 ოქტომბრამდე. ყველა ამომრჩეველს მიუვა საარჩევნო ბარათი, სადაც შეუძლია ნახოს იმ უბნის მისამართი, სად უნდა მივიდეს, სად უნდა მისცეს ხმა, თუ რაიმე იქნება არასწორად მითითებული სახელი ან გვარი, შესაბამისად შეუძლია უბანში მიბრძანდეს, დაწეროს განცხადება და ყველა პრობლემა აღმოფხვრული იქნება. საარჩევნო ბარათები, რომლებიც ამომრჩევლებს 27 სექტემბრიდან დაურიგდებათ, ჯერჯერობით ოლქშია დასაწყობებული. ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საგანმანათლებლო სფეროსა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების სასაუბროთ ბავშვები პოლიტიკაში თემის ირგვლივ შეიკრიბნენ. ირღვევა თუ არა საარჩევნო კამპანიის დროს ბავშვთა უფლებები? არის თუ არა წინა საარჩევნო სააგიტაციო კამპანიაში ბავშვების ჩართვა მანიპულაცია? აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გენდერული თანასწორობის სამოქალაქო კლუბმა თემაზე ბავშვები პოლიტიკაში ფილმის ჩვენება მოაწყო. ფილმის ჩვენების შემდეგ დისკუსია გაიმართა, სადაც საკუთარი მოსაზრებები საგანმანათლებლო სფეროსა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებმა გამოთქვეს. მიუხედავად აზრთა სხვადასხვაობისა, ერთი მიმართ თულები ჩამოყალიბდნენ: პოლიტიკური აგიტაციის პროცესში ბავშვების გამოყენება მათი უფლებების დარღვევაა და ქართულ პოლიტიკურ რეალობაში დამკვიდრებული ტრადიცია უნდა დასრულდეს. ბოლომდე ამაში დარწმუნებული არა ვარ, რომ დღეს ეს პრობლემა არის მოგვარებული, რომ არ არის ალბათ ზეწოლების ზემოდან და ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ დადგა ეს საკითხი ამ შეხვედრაზე. ალბათ დარწმუნდნენ მასეებლებიც, შობლებს, რომ ასეთ ზეწოლას არ ექნება ადგილი და თუ კი ექნება ასეთ ზეწოლას ადგილი, ბუნებრივია მათი უფლებები უნდა იქნას დაცული. მათ არ უნდა შეეშინდნენ, ამის შესახებ უნდა განუცხადონ შესაბამის ორგანოებს, თუ კიდე არასამთავრობო ორგანოებს, სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს და ასე და ასე შემდეგ. გენდერული თანასწორობის კლუბი დღეს შეიკრიბა იმისთვის, რომ განგვეხილა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელიც დაკავშირებულია მომავალ არჩევნებთან. ეს არის ბავშვების ჩართულობა პოლიტიკაში და ჩვენ გამართეთ დისკუსია ამაზე, რომელზეც მოწვეული იყო პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები და ასე თუ ისე ეს თემა ნათელი გავხადეთ საზოგადოებისთვის. გენდერული თანასწორობის სამოქალაქო კლუბი მსგავსი ტიპის შეხვედრებს კვლავ გეგმავს. აქცია რუსეთის ურთიერთობასთან აღდგენის მოთხოვნით კოალიცია ევრაზიული არჩევანის მშვიდობიანი აქცია ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. საგარეო საქმეთა სამინისტროსთან არასამთავრობო ორგანიზაცია თავისუფალი ზონის აქტივისტები მივიდნენ და კონტრაქცია გამართეს. თავისუფალი ზონის აქტივისტებმა ევრაზიული არჩევანის წარმომადგენლებს რუსეთის მცოცავი აგრესიის სადემონსტრაციოდ მართლმხლათები შემოავლეს და წინ საბურავი დაუდეს. ადგილზე საპატრულო პოლიცია იყო მობილიზებული. სამართალდამცავებმა დაპირისპირებული აქციის მონაწილეები ცოცხალ ჯაჭვით გამიჯნეს. სიმოტელია თვალი ქანხილე თვალი ქანხილე ათაი ქანხილე მოღალატეები ხართ ხვარი თავ გამაფური მოღალატეები აი ამათი ცოტა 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 ცოტ
მე რომ მეტყერეს ესე ჩემ ამხანაგებმა უცხო ხალხმაც რატო ვართ გაბუტულები არა ვართ მეთქე გაბუტულები ჩვენ ვიღაც ოთხუთედი თავიან მთავრობამ დაგვაცილა მაენატრება აი დისკომფორტს გრძნობებო კისერზე უღელივით არ აწება რუსული ჩექმა აი ამის დისკომფორტს გრძნობენ ესენი არიან აი ასე გაზრდილები თაობა არის გამოყვანილი უბრალოდ აი ოკუპანტების მიერ გამოზრდილი ინტელიგენცია ესენი საკუთარ სისხლს და ხორცს ყიდიან თავიანთი კეთილდღეობისთვის ეს არის რუსეთის ხელწერა სანამ ამ ეს მარტო ხლართი პირადად არ გადაუჭერს კისერში საქართველოს პირველი ამათ აქტივა რუსულ პოლიტიკას ვეწინააღმდეგებით ყველა იმ ადამიანს ვინც მომხრია მეგობრული ურთიერთობა იმ სიტუაციაში როდესაც საქართველოს ტერიტორია არის ოკუპირებული სანამ საქართველოს ტერიტორია არ დატოვებენ ბოლო რუსი ჯარისკაცები მანამდე ჩვენ ყოველთვის შევეწინააღმდეგებით იმ ადამიანებს რომლებიც მოინდომებენ რუსეთთან კეთილმეზობლურ ურთიერთობის დამყარებას ჩვენ ვართ ქართველები და ვიბრძოდეთ ჩვენი თაობისთვის ჩვენი მომავალი თაობისთვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა რეგიონებში პრობლემის გარეშე მიმდინარეობს. აცხადებს დავით სერგეენკო. დავით სერგეენკოს განმარტებით გადაუდებელი სამედიცინო მომსახურება პაციენტს დაუყოვნებლივ უტარდება. შემდეგ კი ოფიციალური დოკუმენტები ივსება. მინისტრის ინფორმაციით 1 ივნისიდან 23 სექტემბრის ჩათვლით საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით 68854 მოქალაქემ ისარგებლა. აღნიშნული სერვისი 28 თებერვალს ამოქმედდა. გადაუდებელი მდგომარეობები ესეთ შემთხვევაში პაციენტს ამ მისახლებელს არსად მისვლა არ ჭირდება სარეგისტრაციო შეუძლია პირდაპირ მივიდეს სამედიცინო დაწესებულებაში და იქ ხდება ელექტრონული რეგისტრაცია და ხდება მას შემდეგ რაც დახმარებას აღმოუჩენენ ანუ გადაუდებელ შემთხვევებში ხას უსვამ და გავემეორებთ შეიძლება დეფინიციას რას ნიშნავს გადაუდებელი მდგომარეობა ეს ნიშნავს რომ სამედიცინო ჩარევის გარეშე უახლოესი 48 საათის განმავლობაში მოსალოდნელი არის სიცოცხლის ორგანოს ან კიდურის დაკარგვა აი ეს არის გადაუდებელი მდგომარეობა ეს არის საერთაშორისო დეფინირებული და ჩვენს მიერ დამტკიცებული. 28 თებერვლიდან ეს დაიწყო და არანაირი ფრონტ-ოფისში მისვლა და რეგისტრაცია ამ ადამიანებს არ ჭირდებათ. პირდაპირ ღებულობენ ამ სერვისებს, გადაუდებელ მდგომარეობებს. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით მიმდინარე წლის დასასრულს საქართველოში მედიკამენტებზე ხარისხის კონტროლის საერთაშორისო მოქმედი სისტემა ამოქმედდება. დავით სერგეენკოს განმარტებით აღნიშნული ადგილობრივი მეწველობა შეუწყობს ხელს და ფარმაცევტული ბაზარის მეტად კონკურენტუნარიანი გახდება. მინისტრის თქმით ამჟამად სახელმწიფო სამედიცინო პრეპარატებს ეგრეთ წოდებული მხოლოდ აღიარებითი ქვეყნის სიიდან ყიდულობს. ამ ხარისხის კონტროლის პროგრამის დანერგვა ჩვენ საშუალებას მოგცემს ერთი მსხვილ ხელი შეუწყოთ ადგილობრივ მრეწველობას, იმიტომ რომ ახლა ჩვენ რახან დადასტურებულად არ ვიცით რიგი პარამეტრებისა, სახელმწიფო შეწყვეტილებას ვახორციელებთ მხოლოდ აღიარებითი ქვეყნების ეგრეთ წოდებული სიიდან. ანუ ხარისხის კონტროლი პირველ რიგში ადგილობრივ წარმოებას შეუწყობს ხელს და ბაზარს გახდის კონკურენტუნარიანს. ჩვენ რო ეხლა დავიწყოთ რაღაც ზრუნვა ხარისხის კონტროლის გარეშე დაფუძნების გარეშე. მივიღებთ ზუსტად იგივე სისტემას, რაც მივიღებთ ინფრასტრუქტურაზე. ანუ საერთოდ არის ზრუნა არავე ხარისხის კონტროლზე, ფასწარმოქმნაზე და გაასხვისეს ეს სამედიცინო დაწესებულებები და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. რა თქმა უნდა, არ გვინდა რომ იგივე შეცდომა გამოვიგავმეროთ. ანუ ჯერ იქნება ხარისხის კონტროლის სისტემის დანერგვა და შემდეგ ყველა დანარჩენი ცვლილება. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სპორტის განვითარების ცენტრი საქართველოს ეროვნული გმირის ზაზა დამენია სახელობის ტურნირს მინი ფეხბურთში მასპინძლობს. ტურნირი გუშინ დაიწყო და 15 ოქტომბერს დასრულდება. ტრადიციული ხასიათი მიიღო საქართველოს ეროვნული გმირის ზაზა დამენიას სახელობის ტურნირმა მინი ფეხბურთში, რომელსაც მასპინძლობა სპორტის განვითარების ცენტრი უწევს. დღეს ერთმანეთს ასკანისა და ბოხოურის გუნდები შეხვდნენ. თამაში ანგარიში 3-0 ასკანის გუნდის სასარგებლოდ დასრულდა და გუნდმა ნახევარფინალში მონაწილეობის უფლება მოიპოვა. ტურნირში მონაწილეობას 15 გუნდი იღებს. აქედან მეოთხე ფინალში საპრიზო ადგილისთვის 8 საუკეთესო გუნდი გააგრძელებს ბრძოლას. ფინალური მატჩი 15 ოქტომბერს გაიმართება და გამარჯვებულ გუნდებს ფულადი ჯილდო, თასითა და სიგელებით დაასაჩუქრებენ.
პირველ თამაში მოვიგე, ძალიან გიხარია, კიდევ გვაქვს თამაში, ფინალში გადავდივარ, მოკლედ 26 თამაში. წელს დავიწყეთ ეს შეჯიბრი 23 სექტემბერს. მასში მონაწილეობას იღებს 15 გუნდი. ტურნირი ტარდება ჯგუფური სისტემით. 5-5 გუნდი სამ ჯგუფიდან. საპრიზო ფონდი გამარჯვებულის 200 ლარი, მეორე ადგილის მფლობელი აიღებს 100 ლარს, ასევე გათამაშდება თასები და სიგელები. ფინალურ მატჩზე მაყურებელს თამბეჭდავი სანახაობელი ამ დღეს გინესის მსოფლიო რეკორდსმენი გოდერძი მახარაძე ახალი რეკორდის დამყარებას გეგმავს. ახლა ჩვენს ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. ხვალ-გურიის რეგიონში ისევ წვიმიანი ამინდია ნავარაუდები. ოზურგეთში ღამით 14 გრადუსი, დღისით კი 19 გრადუსი დაფიქსირდება. ლანჩხუთში ღამით 14, ხოლო დღისით 20 გრადუსი იქნება. რაც შეეხება ჩოხატაურს, აქაც ღამით 14 გრადუსი, დღისით კი ტემპერატურა 19 გრადუსამდე აიწევს. ასეთი გახლავთ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი. მე ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებით.